პირველ რაც რომ მივედი სხვათაშორის ძალიან ღელავდი, იმიტომ რომ რაღაც ასე მეგონა რომ უფრო პატარები იქნებოდნენ ჩემთან შედარებით და რაღაც ვერ მოვერგებოდი იქაურობას, მაგრამ ჩემდე გასაკვირად ძალიან კარგად კმაყოფილი ვარ მოვერგე იქაურობას ძალიან. დაახლოებით 25 წელია რაც ახალციხეში ვცხოვრობ, მე აქ დავამთავრე უნივერსიტეტი. Да, асет литературულ კლუბში არ ყოფილვარ არასდროს გაწევრიანებული. შესაძლოა მე ვისთანაც ვთქვი ეს და გავაჟღერე, ძალიან ბევრს უნდა გაწევრიანება. მე მგონი 27 ადამიანი რაც ხა გაწევრიანებული. აი ეს თაობები ხა არიან პატარებიც, ჩვენ საკმაოდ თინეიჯერებიც არიან. ეს ძალიან მომწონს. თინეიჯერები ვარ და მათი აზრი ყველაზე მეტად მაინტერესებს და თვითონ იქ განხილავს რომ იგი სხვადასხვა წიგნსა ყველაზე მეტად მომწონს აზრთა სხვადასხვაობა. აი მე მაგალითად წიგნი აი წინეჯერზე ქარჩხაძე გქონდა მთქმური წასე კითხავ, იქ ისეთი რაღაცები თქოს ბავშვი, მაგრამ რომელზეც მე რო წავკითხე, არც მიფიქრია რომ ეს შეიძლება რაღაც ამ მეკითხა იმაში და მეფიქრა, მაგრამ აი ძალიან საინტერესო აზრები ჰქონდათ და ძალიან მომეწონა.